განათლება და თავისუფლება. გესალმებით, ეს გახლავთ გადაცემა უფლება და თავისუფლება. მე ვარ მედეა იმერლიშვილი და გავუძღვები ამ გადაცემას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პროექტზე 50 ქალი საქართველოდან. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან ნინო ლეჟავა, ჰაინრიხ ბიოლის სამხრეთ კავკასიის რეგიონული ბიუროს დირექტორი და ლელა გაფრინდაშვილი, ფილოსოფოსი, კავშირის ქალების ინიციატივა ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა ნინო და ლელა ჩვენთან მოსვლისთვის. მე მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელს, ვინც არ იცის, მათ მინდა ვუთხრა, რომ ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონულ ბიუროსა და თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს შორის გაფორმდა რაღაც ხნის წინ მემორანდუმი და ამ მემორანდუმის საფუძველზე შემუშავდა პოლიტიკა, რომლის მიზანიც არის საჯარო სივრცეში ქალთა შესახებ მეხსიერების გაცოცხლება. და ამ პოლიტიკის საფუძველზე თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სახელდების და სიმბოლიკის კომისია ქუჩების სახელდებისას პრიორიტეტს ანიჭებს იმ ქალების სიას, რომლებმაც ქვეყნის ისტორიაში მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს, თუმცა დღეს შეიძლება ბევრისთვის დავიწყებულნიც იყვნენ. 8 მაის თბილისის კიდევ ერთ ქუჩას ეწოდა ბიოლის ფონდის მიერ შემუშავებული სიიდან 50 ქალი საქართველოდან ერთ-ერთი ქალის სახელი, ეს არის ლიზიკო ქავთარაძის ქუჩა. ნინო, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა ჩვენი მსმენელისთვის. ბევრმა შეიძლება იცის, ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, ვინ იყო ეს ადამიანი, ლიზიკო ქავთარაძე, სად მდებარეობს მისი სახელობის ქუჩა და რა არის თქვენი აზრით იმისი მიზეზი, რომ მიუხედავად იმ ღვაწლისა, რაც ამ ადამიანებმა გაწიეს, მე ამ ქალებს გულისხმობ, თავიანთი ცხოვრების განმავლობაში მათი სახელი მაინც საჯარო სივრცეში დავიწყებას მიეცა. დიდი მადლობა, მოგესალმებით და კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ინტერესისათვის ამ პროექტის მიმართ, რომელიც პრინციპში ბიოლის ფონდმა 2012 წელს დაიწყო როგორც იდეა და დაწყებული კვლევიდან სხვადასხვა პუბლიკაციებით, ლექციებითა და ახლა უკვე ასე ვთქვათ საჯარო სივრცეში განფენილი ამ ქალების სახელებით ცდილობს სწორედ საჯარო მეხსიერებაში შემოიტანოს ქართული ისტორიის, კულტურის დაკარგული, ან შეიძლება დაკარგულიც კი არა, აქამდე არც კი წარმოჩენილი პლასტი. ლიზიკო ქავთარაძე საკმაოდ საინტერესო მაგალითია იმისთვის, თუ რამდენნაირად შეიძლება მიჩქმალული იყოს კონკრეტული ადამიანის ღვაწლი და დამსახურება საკუთარი საზოგადოების თუ ქვეყნის მიმართ, იმიტომ რომ თავად ლიზიკო ქავთარაძე მოგეხსენებათ იყო ერთ-ერთი პირველი კურსდამთავრებული თბილისის ახალდაარსებული სახელმწიფო უნივერსიტეტისა. მან 22 წელს დაამთავრა იურიდიული ფაკულტეტი. ესეც გონია რომ გამოარჩევს მას მისი თაობის სხვა ქალებისაგან. და ლიზიკო ქავთარაძე, რომელიც ასე ვთქვათ თავისი ოჯახიდან, ანუ მამის ოჯახიდან, ქაიხოს რო ქავთარაძის ოჯახიდან ქონდა თავს გარკვეული ეს პოლიტიკური გავლენა, ქაიხოს რო ქავთარაძე თავად გახდა სოციალ ფედერალისტი, ლიზიკო ქავთარაძემ საქართველოს გასაბჭოების შემდეგაც გააგრძელა ეგრეთ წოდებული იატაქვეშა საქმიანობა და ის იყო, მოდით ასე ვთქვათ, დამსახურებულად რეპრესირებული, ანუ ის მართლაც ეწეოდა ანტისაბჭოთა საქმიანობას, რაც საკმაოდ უჩვეულო იყო ნაწილობრივ. და ამ ადამიანმა რამდენიმე გადასახლებაში მთლიანობაში გაატარა 28 წელიწადი. ეს უნდა წარმოვიდგინოთ, რას ნიშნავს 28 წელიწადი, ანუ თითქმის 30 წელი ქალმა ასე ვთქვათ გაატარა სხვადასხვა ბანაკებში. ეს საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საბჭოთა რეჟიმი ასე ვთქვათ ერთ სასჯელს არ აკმარებდა ხოლმე ასეთ ადამიანებს და გადასახლებაში, როცა გასდიოდათ ხოლმე ვადა სასჯელისა, უმატებდა და უმატებდა 3-5
და კიდევ ბევრ გულის გამაცვლებელ და სიცოცხლის მომსპობ წლებსაც. ლიზიკო ქავთარაძე სწორედ ორჯერ იქნა ესე გადასახლებული და ის ბოლოს, როცა 50-იან წლებში საბოლოო დაბრუნდა საქართველოში, მან გააგრძელა თავისი საქმიანობა, ასე თქვათ, შეიძლება ითქვას არაფორმალურ ასპარეზზე. მის სახლში გაიზარდნენ და განათნენ მოგვიანებით უკვე საქართველოს ეროვნული მოძრაობის ბევრი ფიგურა. და ამას ეს ადამიანები დღემდე არ ივიწყებენ, ისინი ვინც ჯერ კიდევ ასე ვთქვათ საჯარო სივრცეში არიან შემორჩენილები. ამიტომ მე მგონია, რომ ეს ქალი, რომელიც ასე ვთქვათ როგორც ქალი ერთის ხრივ ისედაც როგორც ქალს ისედაც უწევდა ბევრი ბარიერის დაძლევა, ის რეპრესირებული ქალი იყო და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ რომ მისი როგორც ერთ-ერთი ამ 50 ქალისიდან სახელი წოდებოდა ერთ-ერთ ქუჩას და თუ ნებას დამთავთ გეტყვით რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ქუჩებს დავარქვათ ეს სახელები. რა თქმა უნდა, დიახ, ერთ-ერთი ქუჩების სწორედ ეს ისეთი მხოლოდ მემორიალური დაფები, თუნდაც პუბლიკ აციები არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენს ყოველდღიურობაში ამ ადამიანების როლი და ღვაწლი დავინახოთ. თბილისში, როცა ჩვენ თქვათ ეს ინიციატივა წამოვიწყეთ, აღმოვაჩინეთ, რომ სადღაც 3500-ამდე ქუჩა არსებობს. ზოგი მათგანი უსახელოც კი არის და იყო იმ მომენტისათვის, თუმცა უმრავლესობა, წარმოგიდგენიათ ალბათ, იყო მამაკაცების სახელობისა. ზოგიერთ ქუჩას ასევე ეწოდება ესეთი ტოპოგრაფიული, უბრალოდ ტოპონიმური დასახელებები, მაგრამ ძირითადად ეს არის, ასე ვთქვათ, გმირი, მეფე, მამაკაცების სახელები. საუკეთესო შემთხვევაში სულ რამდენიმე ქუჩა იყო, ასე ვთქვათ, ქალების სახელები, მათ შორის მეფე, დედოფალი, მებული არის ხოლმე, ასე ვთქვათ, გავრცელებული იპოსტასი, რომლითაც ქალები არიან საჯარო სივრცეში საქართველოში წარმოდგენილები და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ დაგვემისამართებინა ეს სახელები. ანუ ადამიანი, რომელიც ხოვრობს მაგალითად ანაპოლიტკოვსკაის ქუჩაზე, ის ყოველდღიურად ახსენებს ამას როგორც საფოსტო მისამართს. სხვაები ეკითხებიან, თქვათ, საცხოვრობ ხო? მეხუთე კლასელ ბავშვებმა მასწავლებელმა კითხოს საცხოვრობ და ასეთი ფორმით არ მხოლოდ ანაპოლიტკოვსკაის მაგალითად, მაგრამ მე მგონია, რომ შესაშური მისამართი შეიძლება იყოს, თქვათ, ხო? ასევე ლიზიკო ქავთარაძის ქუჩაზე ცხოვრებას წესით სასიამოვნო უნდა იყოს ადამიანების. თქვი ვკითხეთ, სად არის ეს ქუჩა? და ჩვენს ცნობიერებაშიც ასე უფრო ერთი პაწაწინა ქუჩა, რომელიც მდებარეობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსსა და აც უკვე დაანგრეულ ლეჩკომბინატის შენობას შორის, ეს ქვემოთკენ მიუყვება, ასე ვთქვათ, მზიურისკენ მიუყვება ამ ქუჩას და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ არ შეგვეტანა ქალაქის ტოპონიმიკაში ისვლილებები, რომ მაინდამაინც გადაგვერქმია უკვე არსებული სახელები და რაღაცა ახალი გავლენა ქონოდა ამ ქუჩებზე. შესაბამისად, ბევრი ქუჩა იქიდან ამ სიიდან, რომელიც თბილისის საკრებულომ გადაარქვა, ან უწოდა თავიდან ამ ქუჩებს, არის საკმაოდ მცირე შესახვევი, ჩიხი, ან ესეთ პერიფერიულ ადგილებში, ჯერ კიდე არ განაშენიანებულ ადგილებში, რაც სამწუხაროდ მაინც სიმბოლურია ქალების ბედისა საქართველოში, მაგრამ ჩვენთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თბილისის მუნიციპალიტეტმა გააგრძელოს ეს ინიციატივა და არ იყოს, თქვათ, ერთი გერმანული ფონდის, თქვათ, ინიციატივაზე და სურვილზე დამოკიდებული. ძალიან დიდი მადლობა, ნინო. მოდით ახლა იმასაც ვესაუბროთ ჩვენს მსმენელს. 50 ქალი საქართველოდან. ვინ არიან ეს ქალები? რა ღვაწლი მიუძღვით მათ საქართველოს განვითარებაში? რა იყო თავიდან, როდესაც თქვენ წამოიწყეთ ეს პროექტი დაახლოებით 2-3 წლის წინ ჩაეყარა, მე მგონი, საფუძველი მას. რა გამოხმაურება მოყვა შემდეგ ამას? ლელა, თქვენ როგორც ერთ-ერთი, ხო, ახლა იცით რა არის 50 ქალი, რაღაცნაირად
მოხდა ისე, რომ ჰაინრიხ ბიოლის ფონდმა გამოიჩინა ინიციატივა, რომ შეგვეკრიბა ბიოგრაფიები იმ ადამიანის, იმ ქალებისა, რომლებსაც მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი ქართულ კულტურაში. 950 ძალიან ცოტა არის და ახლა აქ ვერ ჩავტევდით ყველა იმ ქალს, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი კულტურისთვის. ამიტომ რაღაცა კრიტერიუმები შევიმუშავეთ, რომ თქვა ესენი ყოფილიყვნენ საზოგადო მოღვაწეები, საჯარო საქმიანობასთან, პოლიტიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული ადამიანები, მაგრამ ამავე დროს კულტურის მოღვაწეები, ხო, რომელთაც ასევე დიდი წვლილი აქვს შეტანილი. ეპოქალურად ესე მოხდა, რომ ჩვენ ახლა ძალიან შორს არ წავედით, დავიწყეთ 19 საუკუნიდან, მე-20 საუკუნის მოღვაწეები, ვინც იყვნენ ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ვის შესახებაც, ასე ვთქვათ, გავაკეთე, ვის შესახებაც მოვამზადე ინფორმაცია, ესენი იყვნენ 19-20 საუკუნის მოღვაწე ქალები, საზოგადო მოღვაწეები და მწერალი ქალები. იქ იყო ცალკე მაგალითად პირველი დამფუძნებელი კრების ქალები, ვინც იყვნენ ეს ხუთი, რომელიც ირაკლი ხვადაგიანმა მოამზადა. ასევე ქალები, მე მგონი, ორი იყო ქართულ ევროპულ დიალოგში მონაწილე ქალები. მარჯორიზე გავაკეთეთ, თუ რა არ მახსოვს, იყო მარჯორი ვორდროპი, იყო ბერტა ზუტნერი, დიახ, ეს ორი ქალი, მე ვიტყოდი, უმნიშვნელოვანესი ქალები ჩვენი კულტურისთვის, ქართული კულტურისთვის. ჩემთვის პირადად არანაირი ზღვარი არ არის, ესე იგი, მე რომ მკითხოთ ახლა ისინი სადაური მოღვაწეები არიან, ქართულ მოღვაწეებად აღვიქვამ და დარწმუნებული ვარ, ყველა, ვისაც წარმოდგენა აქვს მათ საქართველოში მოღვაწეობაზე. თავარი მიზანი რაც იყო და აი თქვენ იკითხეთ, გამოხმაურებები, ხო? გამოხმაურებები რაც მოჰყოლია აი კერძო საუბრებში, ვთქვათ, იგივე სოციალურ სივრცეში ამ პროექტს, აი ბიოგრაფიებს როდესაც ვაზიარებთ, ვთქვათ, როდესაც რაღაცა საჯარო გამოსვლის დროს ვიყენებთ ამ ბიოგრაფიებს და ასე შემდეგ, ძალიან დიდი ინტერესია. ზოგადად, და ეს ინტერესი ნასაზრდოები არამხოლოდ იმითი, რომ ვთქვათ, ადამიანებს ზოგადად წარსული აინტერესებთ როგორც რაღაცა შეშებული, არამედ ეს ხალხი არის ადამიანები, რომელთა ნამოღვაწარი დღეს არის საჭირო, როგორც შემახსენებელი რაღაცნაირად იმისი, როგორი უნდა იყოს მოღვაწე, რა პირობებში რა უნდა აკეთოს და როგორ უნდა ხედავდეს მომავალს, აი ამ მისი საქმიანობიდან გამომდინარე. ამიტომ ეს არისო რაღაცნაირი კვარცხლბეკზე საყენებელი ქალები, ანუ ჩვენ ასე არ გეგმავდით, ყოველ შემთხვევაში ვინც ჩართულები ვიყავით, რომ შეგვექმნა მათ შესახებ რაღაცა, ესე იგი, მეხსიერება და ეს მეხსიერება გაგვეშეშებინა. პირიქით, ჩვენი მოწოდება იყო, რომ მაქსიმალურად გავრცელებულიყო სხვადასხვა ტიპის საქმიანობები, მიბმოდა, ვთქვათ, როგორიც არის ახლა ქუჩებზე სახელის დარქმევა, ასევე სალექციო კურსებშიც ახლა მე ბევრი წელი ამ ქალებს ვასწავლი, ამ ქალების ბიოგრაფიებს, მაგრამ თავისთავად ის, რომ იგივე ინტერნეტ სივრცეში, ვთქვათ, სხვა წყაროებთან ერთად არის ეს წყარო, სადაც შეიძლება შევიდეს, ნახოს, წაიკითხოს ეს ბიოგრაფია, ხო, გაუზიაროს სხვას. შეიძლება ხა წიგნი და 60-იან და 80-იან წლებში გამოცემული რაღაც წიგნი, სადაც შეიძლება მოხსენიებული ეს ქალი, ყველას ვერ ათხოვო, მაგრამ როდესაც Facebook ინტერნეტში დევს ჰაინრიხ ბიოლის გვერდზე ან Facebook-ზე ვიღაც იზიარებს ამ იმას, უფრო არის შანსი, რომ ბევრს გაუზიარო, უფრო გაავრცელო და აქედან გამომდინარე ის მეხსიერების ველი გაზარდო, ხო? ეხლა რაც ეხება უშუალოდ აი ამ 19 საუკუნის
მოღვაწე ქალებს, ხო, როგორც გითხარით, აქ ძალიან ბევრია საზოგადო მოღვაწე, ბევრი არის კულტურის სფეროში მომუშავე ადამიანი, მაგრამ მთავარი რაც არის, რომ ეს ხალხი ყველანი არიან ნაციონალური იდენტობის, ანტირუსული ასიმილაციური პოლიტიკის წინააღმდეგ მებრძოლი ხალხი, როგორც ვთქვათ, ისეთი მოღვაწე, როგორიც იყო ბარბარე ჯორჯაძე, ხო, რომელიც ნუ დღემდე ითვლება, რომ ეს იყო რეტროგრადი, კონსერვატორი, ჩამორჩენილი ადამიანი, ნუ შიგადაში გახსენდებათ მისი პოლემიკა ილია ჭავჭავაძესთან, რომელიც ასევე, ნუ კი იციან, რომ რაღაცა პოლემიკა, მაგრამ რაზეა იქ პოლემიკა, ეს ქალი რასე უბნება, ხო, რომ ესე ესმით ადამიანებს, რომ ილია არის პროგრესის მომხრე, ბარბარე არის რეგრესის მომხრე, ეს ასე არ არის, იქ სერიოზ სხვა ხალხიც არიან პოლემიკაში ჩართული, ძალიან სერიოზული ხალხი, და ამიტომ ესეც თვითონ რეკონსტრუქცია ამ, ასე ვთქვათ, პოლემიკისა და ბარბარე ჯორჯაძის როგორც პოლემისტის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე არის ეკატერინე გაბაშვილი, რომელიც უმნიშვნელოვანესი არის უკვე ის, რაც სპორადულად, ალაგ-ალაგ, მართალია ძალიან ინტენსიურად გააკეთა ბარბარე ჯორჯაძემ, უკვე ეკატერინეს ეპოქაში ამან მიიღო რაღაცნაირი უკვე ორგანიზებული სახე და მას ყავს უკვე თანამოაზრეები, არსებს ქალთა წრეებს საქართველოს რეგიონში, პირველ ქალთა სკოლას აკეთებს, ერთ-ერთ პირველ შეიძლება ითქვას ქალთა სკოლას საქართველოში, და შემდეგი ეპოქა უკვე არის კატო მიქელაძის ეპოქა, რომელიც წინამორბედებისგან განსხვავებით იღებს უმაღლეს განათლებას თან ევროპაში. ეკატერინე გაბაშვილის მთელი ცხოვრება საოცნებოდ ჰქონდა უმაღლესი განათლების მიღება და მან ვერ მიიღო ეს განათლება, მაგრამ კატო მიქელაძემ დაამთავრა ბრიუსელის უნივერსიტეტი სოციალურ მეცნიერებათა, შემდეგ ეს იდეები ჩამოიტანა საქართველოში. თუმცა მასაც ძალიან დიდი ბევრი წინააღმდეგობის გადალახვა უწევდა, ხო? კი, წინააღმდეგობები, ხა ისეთი ეპოქა იყო, რომ წინააღმდეგობები იყო, და თვითონ კატო მიქელაძის ბიოგრაფია და საერთოდ იმ ეპოქაში მოღვაწე ადამიანების ბიოგრაფია არის თავიდან დასაწერი. ხა მე პირადად დაახლოებით 15 წელი მუშაობ კატო მიქელაძის ბიოგრაფიაზე და დღემდე არ მაქვს დასრულებული, იმიტომ რომ იქ არის ისეთი ნიუანსები. აი მაგალითად, მამამისიც კი, რომელიც არის უცნობილესი ადამიანი ქართულ კულტურაში და ყველა იმ ეპოქაში მოღვაწე ადამიანს მოხსენიებული ყავს, დათა მიქელაძე მეველი, აი იცით ეს ცნობილი მამების და შვილების ბრძოლა, ეს შვილების თაობა იყო, აი მესხი მეველე, ხო, იქ რო ჩამოთვლის ეს ლიბერალი ბორთივით მრგვალი და რაღაც, ეს მეველი არის სწორედ დათა მიქელაძე. მაგრამ სულ რაღაც ერთი სულ სხვა ადამიანის ბიოგრაფიაზე მუშაობდი და სულ რაღაცა სამი კვირის წინ აღმოვაჩინე, რომ ყველა მონაცემი, რაც დათა მიქელაძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით არსებობს და ძალიან ბევრი მონაცემია, თითქოს ის 1918 წელს გარდაიცვალა, არ აღმოჩნდა სწორი და გარდაიცვალა 23 წელს. ამიტომ რაღაცა, მოკლედ, ეს არის ეპოქა, ისეთი ეპოქა არის მე-19 საუკუნის ბოლომდე, კიდე ასატანი ეპოქა არის, მაგრამ იქაც არის სერიოზული ომები რუსეთთან, მაგრამ უკვე რეპრესიების პერიოდი, მთელი საბჭოთა ეს რეჟიმი, ხო? ეს ამის შესწავლა, გარდა იმისა, რომ შენ საარქივო მასალები უნდა ისწავლო, ამავე დროს უნდა იყო რაღაცნაირი შამანი, რომ გამოიცნო კიდე რატო ხდებოდა იგივე საბჭოთა პერიოდში, ვთქვათ, აი გარდაცვალების თარიღების შეცვლა. და რაღაც მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევებიც აღმოვაჩინე რამდენიმე, ამიტომ ეს ცალკე საკუთარია, ეს არის ცალკეული შეცდომები. არა, რა თქმა უნდა, შეცდომები არ არის, აქ ნამდვილად არის პოლიტიკა, რომ მე შენ აგერიოს იმ, ის აბა ის რო ამბობს, ეს ეთყობა სხვა არის. იფიქრო და მე საერთოდ გაანებო თავი. და ამიტომ აი ამ ქალების ბიოგრაფია, განსაკუთრებით იმ ქალების, რომლებსაც უკვე მოუწია
საბჭოთა ეპოქაში ცხოვრება, ხო? კატო მიქელაძე ახლა მართალი არ დაუხრეტიათ, მაგრამ მთელი მისი 20-იანი წლების დასაწყისიდან ცხოვრება, ეს არის სრული кошмари, სრული кошмари და სულ ბრძოლაში და სულ აი უკიდურეს შევიწროებაში, აბსოლუტურად ისეთ აუტანელ პირობებში გარდაიცვალა, საფლავი დაკარგულია, ესეც არ არის შემთხვევითი ნამდვილად. და აი ესეთი ბიოგრაფია ძალიან ბევრ ქალს აქვს და განსაკუთრებით იმ ქალებს, რომლებიც თავიანთი მოღვაწეობით დაკავშირებული არიან სწორედ აი ამ ნაციონალური იდენტობის და ნაციონალური კულტურის შენახვა, გაფრთხილება და შექმნასთან. ეს აი ისეთი ნიშანია, მოკლედ, რომელიც ყველა ამ ქალს აერთიანებს, ისევე როგორც მამაკაცებს, ხო? ესე იგი, ის რომ ჩვენ ქალებზე ვსაუბრობთ, ეს არ გამორიცხავს იმას, რომ არიან დამსახურებული მამაკაცები ასევე ძალიან სუსტად შესწავლილები, ხო? და აი ეს კვლევა 50 ქალი საქართველოში, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ კიდე სხვა ნაირ ფრთებს გამოისხამს და კიდე გაგრძელდება, გაჩნდება სხვა კვლევები, ავსებენ მოკლედ იმ ისტორიას, რომელიც შეიძლება არაიმდენად ისტორიკოსების, თუმცა ისტორიკოსებზეც ბევრი რამეა დამოკიდებული, ხო? არაიმდენად ისტორიკოსების რამდენადაც აი ამ იმპერიული, რეპრესიული პოლიტიკის და რეჟიმის გამო არის, ასე ვთქვათ, ნაცარმი მიყრილი, ხო? და ამიტომ ჩვენი ეპოქა რაღაცნაირად უფრო სახარბიელო როლში გვამყოფებს, თქვა, თანამედროვე მკვლევარებს, რომლებსაც არაფრის არ გვეშინია, თქვა, ხო? ისეთი რეპრესია არ არის ახლა, რომ ვინმე მაგიძალოს რაღაც არქივში დაჯდე და წაიკითხო და გამოიკვლიო რაღაც. ბუნებრივი ეს გარკვეული ფუფუნებაც არის ჩვენ ეპოქაში, იმიტომ რომ არ არის მარტივი ეპოქა, რეპრესია რო არ არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ კვლევისთვის სხვა ინსტრუმენტები გვაქვს ჩვენ, ხო? ეს სერიოზული ფუფუნება არის, კვლევა, იგივე არქივში ჯდომა, ვთქვათ, რაღაცა მასალების გამოკვლევა, ერთი მონაცემის მეორესთან შედარება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს საქმე დაწყებულია და მე პირადად არაჩვეულებრივი კმაყოფილება მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ აი იგივე ეს პროექტი 50 ქალი საქართველოში არის და ჩვენ შეგვიძლია გაზიარება, ასევე ჩუქებაც შეგვიძლია უცხოელების, იმიტომ რომ გამოცემულიც არის ესა და ამ აზრით რაღაც ნაირად მულტიპლიკაციას ვაკეთებთ ამ საქმის, რომელიც ჰაირიხ ბიოლის ფონდის ინიციატივით გაკეთდა. ძალიან დიდი მადლობა, ლელა. ნინო, თქვენ ხომ არ გინდათ, რომ აი ამ პროექტთან დაკავშირებით ლელა ვცლად ისაუბრა თქვენს ინიციატივაზე რაღაც უთხრათ მსმენელს? პრინციპში ლელა საკმაოდ სიღრმისეულად მიმოიხილა ეს საკითხი და მე უბრალოდ დავამატებდი, რომ რეალურად ეს ქალები, ამ ქალების ბიოგრაფიები ჩვენთვის თანამედროვე ქალებისთვის უფრო შთაგონების წყარო უნდა იყოს და გახდა კიდევაც. ალბათ ასეც არის. რეალურად, იმიტომ რომ ჩემთვის ნამდვილად მე რამდენი წელს წამიკითხე. თქვათ, ქართული ისტორიოგრაფია ერთის ხრივ მიგვაჩვიეს, რომ თითქოს სწორხაზოვანი პარალელები უნდა გაუსვათ ხოლმე, ხო, რაღაც კონკრეტულ ისტორიულ ფიგურებთან დაკავშირებით და მე იმედი მაქვს, რომ ესე არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში. თუმცა ისევ თუნდაც კატო მიქელაძის ნაწერებს როცა კითხულობ ან სხვა მნიშვნელოვანი მისი თანამებრძოლებისა, გაკვირვება გიპყრობს იმის თაობაზე, რომ 100 წლის წინაც დაახლოებით იგივე პრობლემები იდგა და ჩვენ თითქოს 100 წლიანი პროგრესის შედეგ ეპოქაში ვცხოვრობთ, უკვე 21 საუკუნეში, მაგრამ ძალიან ხშირად დარწმუნებული ვარ, ჩვენ ახლა მეტნაკლებად ცოტა სხვადასხვა თაობის სამი ქალი შეხედავთ ამ სტუდიაში, მაგრამ სამივე ჩვენგანს გაუჩნდებოდა ის შეგრძნება, რომ კი, მაგრამ ეს ეხლაც ხომ არის პრობლემა. მაგრამ სწორედ აი ეს მაგალითები, რომელიც ჩვენ ქალებს ძალიან გვაკლია ამ მამაკაცური გმირებით, მასკულინური კულტურით გაჯერებულ სამყაროში, გვეხმარება გარკვეულწილად ზედმეტი გაფეტიშების
გარეშე გვეხმარება იმაში, რომ ჩვენი თავი ვიპოვოთ როგორც ქალებმა, არა მაინდამაინც დავემსგავსოთ რომელიმე გმირს საკუთარ თავის განხორციელებისათვის, არამედ ვიპოვოთ ჩვენი ინტერესების შესაბამისი ადგილი ამ სამყაროში. პრინციპში ამ 50 ქალის ბიოგრაფიას ეს მიზანი ჰქონდა და არამც და არამც ეს არ არის სასკოთ ამოწურული სია, ეს ციფრი არის სიმბოლურიც კი არ არის, მე ვიტყოდი. უბრალოდ ჩვენ რაღაც დავამრგვალეთ რაღაც ციფრი, იმიტომ რომ გვინდოდა წარმოგვედგინა სწორედ სხვადასხვა სოციალური შრის წარმომადგენელი ქალები სხვადასხვა სფეროსი სხვადასხვა პროფესიების, ან იყვნენ მხატვარი ქალები, მაგალითად ისეთი როგორც ვთქვათ ეთნიკური წარმოშობით, თქვათ ესენი იყვნენ კლარა კოესი, მაგალითად ირინა შტენბერგი, რომლების სახელებიც მაინც დაკარგულია, თქვათ ქართულმა ხელოვნებაცოდნებმა კი იციან, თქვათ როგორც კოესის ისე შტენბერგის სახელი, მაგრამ ისინი მაინდამაინც არც ხშირად არ გამოიფინებიან, თუმცა ეხლა სწორედ საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში მშვენიერი გამოფენა, რომელიც ეძღვნება ქართულ-გერმანული ურთიერთობის 200 წლის თავს და იქ სწორედ გერმანელი მხატვრების, ასე ვთქვათ, ქართველი გერმანელი მხატვრების ნამუშევრებს შორის არის ირინა შტენბერგის ნამუშევრებიც. შესაბამისად, აი მე ამის თქვა მინდა, რომ ეს ბიოგრაფიები ჩვენ რაც სტატიკურ მასალად კი არ უნდა აღვიქვათ, ეს არის სწორედ კონკრეტული მაგალითები შთაგონებისთვის და დასაფიქრებლად კიდევ რამხელა გზა არის გასაზრდელი იმისათვის, რომ არსებობდეს ის რეალური თანასწორობა, რომლისთვისაც ბევრი ქალი 100 წლის წინაც იბრძოდა და თან დავაფასოთ ის, რაც ჩვენ თანამედროვე ქალებს გვაქვს, იმიტომ რომ მათი შრომისა და მუშაობის გარეშე ჩვენ ეს ყველაფერი ასე ადვილად არ მოგვეცემოთ. სხვადასხვა დისკუსიებში, რომელსაც ვესწრებით ხოლმე ან ვუსმენ, ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე ესეთი აზრი, რომ ქალის ხმა ძალიან ნაკლებად გვესმის ან საერთოდ არ გვესმის. ჩვენ ამას წინათაც ერთად ვესწრებოდით ერთ-ერთ დისკუსიას, სადაც ითქვა, რომ ეს ხმები თითქოს დუმილისთვის არის განწირული და არაფერს გვეუბნება, რადგან არც სათქმელად და არავინ მზად და არც მოსასმენად, ეს ციტატაა. თქვენ თუ ეთანხმებით ნინო ამგვარ მოსაზრებას? უი, და ან თუ ეს მართლაც ასეა, რა არის ამის მიზეზი და როგორ უნდა დაიძლიოს მაშინ ეს დუმილი? მე მირჩენია ისე ჯერ მიზეზით და ასე ვთქვათ, რაც გარკვეული გარემოებებით დავიწყო ამაზე ფიქრი და ლაპარაკი. იმიტომ რომ დიახ, თუ ჩვენ შევხედავთ კლასიკურ, მაგალითად ლიტერატურულ კანონებს, ან იგივე ვთქვათ ფერწერის სკოლის წარმომადგენლობებს, ან მუსიკალურ კანონებს, ხო, ასე ვთქვათ აღიარებულ კოლექციებს, თუ რა ისწავლება სკოლაში, ვთქვათ ქართული ლიტერატურიდან ან ზოგადად სოფლიო ლიტერატურიდან, რა თქმა უნდა, იქ თუ ხა სარჩევს ჩაუყვებით მამაკაცი ავტორების ტექსტები, რა თქმა უნდა, ბევრად მეტია. და ამას აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, წინა პირობა, ხო? ასე ვთქვათ, საუკუნეების განმავლობაში სოციალური როლები ოჯახში განაწილებული იყო. მამაკაცი იყო, ასე ვთქვათ, ოჯახში შემომტანი, ხოლო ქალზე იყო როლი, ასე ვთქვათ, ოჯახის პატრონისა, შვილებზე მზრუნველისა, უფროს პირველი სკოლისა მას ბავშვები უნდა გაეჩინა და შემდეგ მათ აღზრდაზე უნდა ეზრუნა, ასევე უნდა ეზრუნა ოჯახის სხვა წევრების ყოველდღიური საჭიროების დაკმაყოფილებაზე და აქ გასაგებია, რომ ასე ვთქვათ, როგორც განათლება, ისევე როგორც პროფესიული განვითარების შესაძლებლობები საუკუნეების განმავლობაში რადიკალურად შეზღუდული იყო. სხვადასხვა საზოგადოებრივ ფორმაციებში და ისტორიულ მოცულობებში დროდადრო ეს როლები იცვლებოდა, ხო, მაგრამ ძირითადი ტენდენცია ვიცით, რომ ასეთი იყო, ხო? და ვთქვათ, ის რაღაც რამდენიმე გამორჩეული ქალი, რომელიც ისტორიის განმავლობაში გაიელვებდა ხოლმე, იმათ ალბათ განსაკუთრებულ ძალისხმევად უჯდებოდათ ეს გაელვებაც კი. ანუ ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ შუა საუკუნეების შემდეგ ნელ-ნელა განმანათლებლობის ეპოქის დადგომიდან ნელ-ნელა ადამიანები დაფიქრდნენ იმაზე, თუ რა როლი შეიძლება ქონდეს როგორც კაცს, ისე ქალს, და მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ როგორც კი ასე ვთქვათ, ქალებს უჩდებოდათ მეტნაკლები
სივრცეები იმისათვის, რომ ჯერ უბრალოდ წერა კითხვა ესწავლათ, და შემდეგ სივრცე იმისთვის, რომ სადღაც ქაღალდის ნაგლეჯი ჩამოედოთ და რამე დაეწერათ, დრო იმისათვის, რომ თავიანთი აზრები მოეკუჩებინათ და გამოეხატათ ეს წერილობით. ნელ-ნელა ეს ქალებიც ჩდებიან, ხო? საჯარო ასპარეზზე, თუმცა ამ ქალებსაც ხშირად ვიცით, რომ უწევდათ ხშირად ფსევდონიმით მოღვაწეობა, ისინი რედაქციებში აგზავნიდნენ მამაკაცის ფსევდონიმით თავიანთ ნაწერებს იმისათვის, რომ ინტერესი მათ მიმართ ყოფილიყო, როგორც ავტორის მიმართ, და ისინი არ განხილულიყვნენ, როგორც მაინდამაინც ქალი ავტორები. და თავის დროზე გაწყვეტინებს, თავის დროზე ეკატერინე გაბაშვილსაც, როგორც მახსოვს, ჰქონდა ხო ამგვარი პრობლემები, იმიტომ რომ მიიჩნეოდა, რომ ქალს არ უნდა ეწერა და ეს არ იყო ქალის საქმე. ეს არამხოლოდ ეკატერინე გაბაშვილს, არამედ მაგალითად დაახლოებით 110 წლის წინ ჩვენი ხელშეწყობით კასიურმა სახლმა გამოსცა ნაირაგელაშვილის ინიციატივით ძალიან საინტერესო კრებული, ორტომეულია, ეს ერთში არის შესული სხვადასხვა მხატვრული ნაწარმოებები, ხოლო მეორე ტომში არის შესული უკვე ასე ვთქვათ კრიტიკული წერილები და ამ კრებულს ქვია ქალის სახე და პრობლემა. და კრიტიკულ წერილებში ძირითადად მამაკაცი ავტორები ჭარბობენ, იმიტომ რომ დღემდე თქვა კრიტიკულ ესეებს თუ საქართველოს არსებულ საერთოდ ლიტერატურული კრიტიკა ჯერ კიდევ მაინც უფრო კაცები აწარმოებენ, და იქ ეხლა თუ შემილია არ დავასახელო, არ არის აუცილებელი შეიძლება, მაგრამ ამჟამად უკვე ძალიან აღიარებულ ქართულ მწერალ ქალზე წაწყდებით ისეთ საკმაოდ ირონიული აგდებული ტონით შეფასებას, რომ ეს არის ნერვიული ქალის განცდების აღწერა, თითქოს თუნდაც ნერვიული ქალის განცდების აღწერა არ იმსახურებდეს თქვათ ჩვენს ყურადღებას, ხო? და არ ქონდეს უფლება. ხო, იმიტომ რომ ესაც მნიშვნელოვანია, ხო? რაც ადამიანებს და მათ განცდებს ეხება. შესაბამისად ეს ასე ვთქვათ საუკუნეების განმავლობაში ის რაც ვთქვათ ვირჯინია ვულფმა, რასაც უწოდა ასე ვთქვათ საკუთარი ოთახი, ხო, თავის ცნობილ ესეში, იმის თაობაზე, რომ ქალს ჭირდება ფული და ოთახი, ანუ შემოსავალი შვიდად ასე ვთქვათ მუშაობისთვის, რომ არ იყოს ის დამოკიდებული სხვაზე, სხვის სურვილებზე, და მას შეძლოს თავის განხორციელება. ეს არის ის მოცემულობა, რომელიც ვირჯინია ვულფმა, ცნობილმა ბრიტანელმა მწერალმა აღწერა გასული საუკუნის დასაწყისში, და ეს ასე ვთქვათ ორი ფაქტორი დღემდე განსაზღვრავს ქალის ცხოვრებას, არამხოლოდ საჯარო ასპარეზზე, არამედ მის პირად ცხოვრებას. და დღემდე აქტუალურია. დიდი მადლობა, ნინო. მსმენელი გვირეკავს და მოდით მოვისმინოთ შეკითხვა. მოგესალმებით. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, გაგაზრდებოთ და მოგესალმებით, და რა მაინტერესებდა, აი წეღან თქვენ ახსენეთ, რომ ქალებიო ჯორჯაც ესენი იდევნებოდნენ ინტგარკული იდენტების ძნამდე, აი რუსების მიერ და სხვა დინაციების მიერ, მაგრამ მე მაინტერესებს, აი დღეს როდესაც ხდება თქვათ მაგალითად ქალი თუ გამოდის ამ და ადამიანები რომ და თავისი ეროვნული იდენტიტეტის ცენა და თავისი ისტორიული ტრადიციების შენარჩუნებისათვის რატო ხდება დღესაც, ესე იგი დევნა და ეს ძველი ტრადიციული ისტორიულების მონაფლა ხდება სტერიოტიპება და თითქოს შეუსაბამოაში მოდის თანამედროვე დემოკრატიულ ცივილიზაციასთან. რატო ეროვნულობას თუ დღეს იცავს ადამიანი ის რით განსხვავდება თქვა მე-19 საუკუნეში მებრძოლი ეროვნულისათვის, ისინ სხვა ესე უნდა განვიხილოთ. დიახ, არაფრით არ განსხვავდება. მაგრამ მაშინ დღეს დევნა მათი თუ ადამიანი გამოდის. კეთილი, მე მგონი გასაგებია შეკითხვა. არ ვიცი ახლა ბატონი კონკრეტულად. კიდევ ერთი მსმენელი ყავს, მოდით მოვისმინოთ და შემდეგ ერთად გავცეთ პასუხი. მოგესალმებით. გისმენთ ბატონო. ეთერში ვართ? დიახ, გისმენთ. მორიდან ჯემალდო ვორჯინე მოგესალმები, ძალიან კარგი რაცაა, სელიკულის კულის გისმენთ. თქვენნე ქართველების საქართველოს ისტორია დაწერილია, ქართველების ისტორია არ არის დაწერილი, ვერ ისეული პიროვნება ყავს საქართველოს, მარტო თბილისი კი არა, აიმე რაიონიდან გირეკავდა აქ რაიონში ძალიან ბევრი ისეული ადამიანები იყვნენ, მოღვაწე პედაგოგები, რა თქმა უნდა, ესენი ყველაფერი უნდა აღერიცხოს, შეიძლება ქუჩებზე სახელის მინიჭება კარგი არის და
ჩვენ ხალხს იდეა ყველას რომ პარლამენტარება უნდა ასეთი აიღოს ძველა ხალხი იწოდება სიტეკეს აკეთებდა საქმეს აკეთებდა სახელმწიფო და დიდებაზე არ ფიქრობდა ესენი ყველა მოსავლი ახალგაზრდა კორესპონდენტები ჟურნალისტები ყველა ჩაობათ ამ საქმეში რომ ყველა კუთხის ღირსეული ადამიანები დაფასებული იქნას და დაწყება საქმეში ეს იქნება მაგალითი მომავალი ტომისთვის იცოცხლ კეთილი დიდი მადლობა ხო არ ვიცი ახლა აი პირველი აი მეორე სპენელს ვეთანხმები აბსოლუტურად იმაში რომ რა თქმა უნდა აი იმ ეპოქას განსაკუთრებით თქვა 19 საუკუნეს თუ ავიღებთ და ეს სხვა მოღვაწეებსაც ვინც მოღვაწეობდნენ არა მხოლოდ ქალები რომ აი აბსოლუტურად შეზღუდული რესურსით, ხო? იგივე ფურცელი, კალამი, ისე არ იყო ახლა როგორც ჩვენ მქონდა საბჭოთა პერიოდში ან დღეს. აი ამ რესურსით იგივე ეკატერინე გაბაშვილის ნამოღვაწარი მთლიანად რო შევაჯამოთ, დაწერილი, აი რაც მას უბრალოდ დაწერილი აქვს რა, დაწარმოებების სახით, წერილების სახით, პერსონალური მიმოწერები მისი მის თანამოაზრეებთან, ხო? აი როგორ ახერხებდა ეს ადამიანი ამას, თან 12 შვილი ყავდა, ეს არის წარმოუდგენელი, აი რომ შენი თავი რო ჩასვა იმ მდგომარეობაში, ხო? მე არაფერს ვამბობ 20-იანი 30-იანი წლებში მოღვაწე ქართულ მოღვაწეებზე, ხო? აი როგორ აკეთებ დრენ ამას. და ასევე ქირქილი იმასთან დაკავშირებით, ახლა ჩვენ სწორედ საბჭოთა პერიოდის შეფასებაზე რო ვილაპარაკოთ ეს დაუკავშიროთ რაღაცნაირად, ხო? ძალიან მარტივი არის თქმა და ბევრ ისეთ მოყელყელავე ინტელექტუალს უთქვამს მაგალითად რომ ნუ გასაგებია ქართველები როგორ არიყვნენ კოლაბორაციონისტები აბა ვინ დაწერა ამდენი დანოსი ხო ესეთი გამოთქმა ხსენიათ ალბათ რომ დიახ გამყიდველები იყვნენ და ამიტომაც იწერებოდა ამდენი დანოსი და ამას ძირითადად ამბობს ის ხალხი რომელსაც ნუ დაურეკო და უთხრა რომ მომავალ თვეში ხელფას მოგიხსნი შეიძლება ყველაფერზე მოაწერო ხელი, აი ესეთი ხალხი. თუმცა დანოსები იწერებოდა. რა თქმა უნდა, დანოსები იწერებოდა. ერთი ოთახის მიერთებისთვისაც საკუთარი მეზობლები იყო, იყო რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგრამ ეცი რა არის, როდესაც არის რეპრესია, როდესაც ადამიანი ფაქტობრივად ჩაყენებული არის ცხოველის მდგომარეობაში. იქ ადამიანი აღარ არის ადამიანი გესმის, ამიტომ ყველაფერი რასაც აკეთებს არის უკიდურესად მიუღებელი, უკიდურესად ადამიანი, არა ადამიანური, მაგრამ შენ ეს თქვა და არ აღწერო ის სიტუაცია, რაშიც მაგრამ იყვნენ რა თქმა უნდა სრულიად გამორჩეულებიც, ხო, რომლებიც დახვრიტეს, იყვნენ მოერგნენ სიტუაციას, რა თქმა უნდა მათ შორის არის განსხვავება, მაგრამ თავარი რაც უნდა შეფასდეს, უნდა შეფასდეს ის სისტემა, რომელმაც ადამიანები მიიყვანა ამ მდგომარეობამდე, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისევე როგორც უნდა შეფასდეს აი ეს ეპოქა, რომელზეც ვთქვათ 19 საუკუნე მაგალითად, ხო? რა საუკუნე იყო ესენი, რა მოღვაწეები იყვნენ, რა საკეთებდნენ, რა იდეები ტრიალებდა, ხო? ეხლა ამ პროექტის გარდა არის კიდე სხვა პროექტი, მაგალითად ნინო მიცის ჩემი პროექტი განმანათლებლობა საქართველოს თელოში, სადაც ქალებიც არიან, მამაკაცებიც არიან, სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ადამიანები არიან, სასულიერო პირები არიან, მოგზაურები, ვინც ჩამოდიოდნენ საქართველოსზე და წერდნენ შემდეგ საქართველოს შესახებ. რეგიონები უკიდურესად საინტერესო არის, რა თქმა უნდა, აი მეორე ბატონს ვეთანხმები. ნებისმიერი რეგიონი ჩვენ რომელიც არ უნდა ავიღოთ, სვანეთი, სამეგრელო, გურია, აჭარა, ნებისმიერ რეგიონში აი განმან თებლობას როგორც სოციალურ მოძრაობას და იდეების მოძრაობას აქვს ისტორია და აქ არის უამრავი ხალხი რომელთა შესახებაც ჩვენ წარმოდგენა არა გვაქვს არა მარტო ბიოგრაფიულად არამედ მათი ტექსტები რომელიც გასაცოცხლებელია რომელიც უნდა იმუშაოს შევიდეს საგანმანათლებლო სისტემაში როგორც სასკოლო ასევე უმაღლესი განათლების სისტემაში და მოახდინოს გავლენა იმიტომ რომ
იმ თაობას, ну, в общем, თხოვში, რომელიც მომავალი საქართველოს თაობა არის, ხო, შეიძლება თუ ამ ტიპის რეკონსტრუქცია არ მოხდა ამ ეპოქების, ხო, და შეფასება არ მოხდა, შეიძლება საერთოდ წარმოდგენა აღარ კონდეს იმაზე, რა იყო საქართველო ორი საუკუნის წინ და მაგალითად ახსოვდეს თამარ მეფე და დავით აღმაშენებელი, მაგრამ ეკატერინე გაბაშვილი, დათა მიქელაძე, იაკობ გოგებაშვილი აღარ ახსოვდეს. არის, რა თქმა უნდა, იგივე ძალიან ცნობილ ადამიანებზეც კი, აი მაგალითად ილია ჭავჭავაძე. გასაგებია, კაცი ადამიანი გაგვახსენდება რაღაცი გლახის ნაამბობი რაღაცა. პუბლიცისტიკა ილია ჭავჭავაძის მაგალითად, მისი პოლემიკები, მისი პოლიტიკური მოსაზრებები, საერთოდ შეხედულებები სახელმწიფო საზოგადოების მოწყობა. ტექსტები აქვს უნიკალური ყველაფერზე, საერთოდ რაც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, მეღვინეობიდან დაწყებული, საერთაშორისო სამართლით დამთავრებული. მაგრამ ეს ტექსტები არ არის ცოცხალი. და საბჭოთა პერიოდშიც გამოცემები რო იყო მრავალი ტომი, ხო, გამოცემული არის ილია ჭავჭავაძე. რაღაცები არ არის გამოცემული, მაგრამ უმრავლესობა მისი ტექსტების სრულიად მკვდარი, იმიტომ რომ ეს იყო სერვანდებში შელაგებული 10 ტომი, მე მაქვს 10 ტომი, შენ გააქვს და რაღაც ესეთი, ხო, ფერების მიხედვით წიგნები. ეს არ არის, ეს არ მუშაობს. თუ ის არ არის საგანმანათლებლო სისტემის ნაწილი და არ გადაეცემა თაობიდან თაობაში რაღაცა. თაროზე კი არა, არამედ აი მეტყველებაში და საქმეში. გასაგებია, არის მნიშვნელოვანი. მადლობა, ლელა. ნინო, იწურება ჩვენ და დავასრულოთ გადაცემა, მაგრამ მე მინდა რომ მაინც ბოლო სიტყვა გადმოგცეთ თქვენ. რომ შევკრათ. ხო, ბოლო სიტყვა ქალებით რომ დავასრულოთ. ხო, ქალებით რომ დავასრულოთ, მაინც რადგან კაცებზეც ბევრი რამე ითქვა. მე მგონია რომ აი ეს ბატონმა რომ სასკოთ მეორე ჩაგვერთო ეთერში საინტერესო საკითხი დასვა, ხო? რეგიონებში არიან ადამიანები, რომლებსაც დღემდე აქვთ მეხსიერება ბევრი საინტერესო ადამიანის ფიგურის შესახებ და ჩვენ მაგალითად ბევრის ფონდში სწორედ აი ამ პროექტის გასაგრძელებლად და უკვე ინიციატივის მოსახლეობისთვის გადასაცემად შევიმუშავეთ პატარა კონკურსი და ამ კონკურსის შედეგები საკმაოდ მალე გახდება ცნობილი. სწორედ, ასე ვთქვათ, გვინდოდა წაგვეხალისებინა ადამიანები, რომლებიც საკუთარ პატარა ქალაქებში, დაბებში და სოფლებში მოიძიებდნენ მათთვის საინტერესო ადამიანების ბიოგრაფიებს, ამ შემთხვევაში ისევე ქალებს ეხება, იმიტომ რომ აქ იყვნენ ბევრი პედაგოგები, ვინც ტექსტებს არ წერდნენ, ხო, მარტო ასე ვთქვათ, ამ ტიპის ინტელექტუალებზე არ არის საუბარი. იყვნენ ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, სხვა ადამიანებს ეხმარებოდნენ, როგორც ექიმები, ადგილობრივი ექიმები და ჩვენ ვიცით რა მხელა მნიშვნელობა ჰქონდათ ექიმებს რეგიონებში, სოფლებში. წლების განმავლობაში და დღემდე აქვთ. შესაბამისად, აი სწორედ ესეთი რეგიონული მნიშვნელობის ფიგურების წარმოჩენაც ჩვენს ინტერესში უნდა იყოს, იმიტომ რომ ვიცოდეთ, ვთქვათ, როგორ მოведით აქამდე. ეს ზედმეტი გაფეთტიშების და რაღაც ისტორიულ კვარცხლბეკზე ადამიანების შემოდგმის გარეშეც უნდა იყოს წესით შესაძლებელი, მისთვის რომ რეალობას გაუსწოროთ თვალი. ხო, დაი ნინოს დავეთანხმები და ქალების შემთხვევაში განსაკუთრებით საინტერესო და ძალიან საჭირო პროექტია ეს, რაზეც ნინო მიელაპარაკა. მე არ ვიცოდი, რომ თვითონ ეს ქალები, რომლებიც საზოგადოებრივ და სოციალურად აუცილებელ საქმეს აკეთებენ, არ თვლიან საჭიროდ, რომ ეს შეიძლება დაიმახსოვრონ დამსახურებაზე შეფასება მათ და შეფასება საერთოდ. ეს კიდე ცალკე საკითხია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ამ ტიპის საქმიანობასაც დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დასრულდა ჩვენი გადაცემა. ნინო ლეჟავა, ჰენრიხ ბიოლის სამხრეთ კავკასიის რეგიონული ბიუროს დირექტორი, ლელა გაფრინდაშვილი, ფილოსოფოსი, კავშირის ქალების ინიციატივა ხელმძღვანელი. ქალების ინიციატივა თანასწორობისთვის, უკაცრავად და მადლობა ჩასწორებისთვის ხელმძღვანელი. მედეა იმერლიშვილი იყო სტუდიაში. მომდევნო ხუთ შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. უფლება და თავისუფლება.